ქართველი მწერლები ანა კორძაია სამადაშვილი, ზურაბ ქარუმიძე და პაატა შამუგია ნინო წმინდას ეწვივნენ. პროექტის მრავალფეროვანი საქართველოს ფარგლებში ჯავახეთში ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლებს საკუთარი ნაწარმოებები გააცნეს. გარდა ამისა ადგილობრივებს ლევან თუთფერიძის ფირმი მოირა უჩვენეს. შეხვედრაზე მოეწყო ეროვნოვანი კომპიუტერული შემეცნებით გასართობი პროგრამის პრეზენტაციაც, რომელიც მიზნად ქართული ენის ისტორიისა და კულტურის სწავლების ხელშეწყობას ისახავს. ვებგვერდი ეროვნული უმცირესობებით დასახლებულ რეგიონებში მცხოვრები ახალგაზრდებისთვისაა განკუთვნილი. Შები ქართული ანბანის მუსიკის, მხატვრობის, ლიტერატურის, გეოგრაფიის შესახებ ვრცელ ინფორმაციას მოიცავს და ახალგაზრდებს ქართული ისტორიისა და კულტურის შესწავლაში საერთო ცნობიერების ჩამოყალიბებასა და ინფორმირებულობის ამაღლებაში დაეხმარება. პროექტი მრავალფეროვანი საქართველოს კულტურის სამინისტროს ინიციატივითა და გიორგი ლეონიძის სახელობის ქართული ლიტერატურის სახელმწიფო მუზეუმის ორგანიზებით ხორციელდება. Მე ვფიქრობ, არა მარტო მე, არამედ ჩემი კოლეგები ძალიან გახარებულები არიან, რომ მიეცათ საშუალება კიდევ ერთხელ ჩამოსულიყვნენ ჯავახეთში. არის ჯავახეთის ეგანი, ისევე განუყოფელი ნაწილი ჩემი სამშობლოს ციკლის ყველაფერი სხვა. თითქოს ერთგვარად დავიწყებას მიცემულია, ვითომ ძალიან შორს იყოს და მართლა ციმბირი იყოს. ამიტომ არის მე მგონი ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი მხარე საქართველოში. უნდა აღინიშნოს ის თუ რამდენად მნიშვნელოვანი არის თავად ეთნიკურ უმცირესობებთან წერლების კონტაქტი. მე ვფიქრობ, რომ ეს არის ყველაზე საჭირო რამ, რაც დღეს შეიძლება ლიტერატურმა მწერალმა გააკეთოს, შეხვდეს ეთნიკურ უმცირესობებს, გაესაუბროს მათ. ჩვენი მიზანი იყო ეროვნული უმცირესობებით კომპაქტურად დასახლებულ რეგიონში გავხორციელებინა ეს პროექტი. პროექტის პირველი ნაწილი ეს იყო, მეგა თამაშების ელექტრონული საიტის პრეზენტაცია, რომელიც ორენოვანია. მეორე ნაწილი ეს იყო შეხვედრა თანამედროვე ქართულ მწერლებთან, რომლებიც თანამედროვე ქართულ ლიტერატურაში მიმდინარე პროცესებს და შემოქმედებას გააცნობდნენ ახალგაზრდებს. ჩემთვის ძალიან კარგი იქნება, თუ სამომავლოდ ჩემი წიგნიც გამოიცემა, ჩემი ლექსების წიგნი და რა ვიცი, აბა კიდე ძალიან მინდა, კიდევ რომ ბერ მწერალს შეხვდე.